ამერიკის ოკეანისა და ატმოსფეროს ეროვნული ადმინისტრაციის ბიოლოგებმა ახლახანს დაასრულეს სამკვირიანი ექსპედიცია წყნარ ოკეანეში, ამერიკის სამოის რეგიონში. ცელდება მათ მიერ ოკეანის სიღრმეებში გადაღებული სიცოცხლის უცნაური ფორმების კადრები. კვლევით გემ ოკეანუს ექსპლორერზე მყოფმა ჯგუფმა დისტანციურად მართვადი მოწყობილობა თითქმის 4 კილომეტრ სიღრმეზე გაგზავნა, რათა მას ყველაზე უცნაური ქმნილებები ეპოვა. ექსპედიცია 16-26 თებერვალს სამ სხვადასხვა საზღვაო ნაკრძალში მიმდინარეობდა: როუზ ატოლის ეროვნულ საზღვაო მონუმენტში, ამერიკის სამოის ეროვნულ პარკში და ამერიკის სამოის ეროვნულ საზღვაო ნაკრძალში. აღმოჩენებს შორისაა ზღვის ვარსკვლავების, რუბლების, მარჯნების, მოლუსკებისა და მედუზების მრავალი აქამდე უცნობი სახეობა. წარმოგიდგენთ ზოგიერთ ყველაზე უცნაურ სახეობას, რომელიც მეცნიერებმა დააფიქსირეს. ნომერი 5. ცისარტყელა სავარცხლურა. მეცნიერები განაცვიფრა წყალქვეშა აქტიური ვულკანის ვაილულუს კადრებმა, რომელიც სიცოცხლის მრავალ უცნაურ ფორმას მასპინძლობს. კვლევის მიხედვით, სავარცხლურას სხეულის ირგვლივ მოლივლივე სინათლე სინამდვილეში სულაც არაა სინათლე. იგი ჩამწკრივებული წამწამებია, რომლებიც სინათლეს ირეკლავენ. ნომერი 4. ვენერას ბუზიჭერია ზღვის ანემონი. ულამაზესი, მაგრამ აუბედით ვენერას ბუზიჭერია ზღვის ანემონი მკვდარ მარჯანზე ზის. ნომერი 3. კოსმოსური მედუზა. ეს უცნაური ლამაზი მედუზა ცნობილია განსხვავებული ვერტიკალური არხებით და მათზე მიბული სასქესო ჯირკვლებით. იგი 3 კილომეტრ სიღრმეზე დააფიქსირეს. ნომერი 2. ჰიდროიდი უადგილო თავით. ეს არსება 3761 სიღრმეზე დააფიქსირეს. ნომერი 1. ზღვის მამალი. ეს უცნაური არსება ზღვის ფსკერზე დაიარება და პირის გასწვრივ ორივე მხარეს უცნაური რქები აქვს.